მშობლად გახდება რეალობა. ჩვენ ვრუნდებით სტუდიაში რამდენიმე დღის წინ აზერბაიჯანის კრივის ფედერაციამ საკუთარი სპორტსმენები ცხინვალის რეგიონში კრივის ტურნირზე არ გაუშვა. ამ ინფორმაციას ვესტი აზერი იუწყება. საქმე ის არის, რომ 25 ივნის ოკუპირებულ ცხინვალში ჩატარდა სამხრეთ ოსეთის პრეზიდენტის თასის პირველი საერთაშორისო ტურნირი კრივში. ამ ტურნირში მონაწილეობა მიიღეს წარმომადგენლებმა რუსეთიდან, სომხეთიდან, აფხაზეთიდან, კონკრეტული რეგიონებიდან და ქვეყნებიდან და ძალიან საინტერესოა აზერბაიჯანის დამოკიდებულება. მათ სასახად განაცხადეს, რომ ეს არის ოკუპირებული ტერიტორია, ეს არის საქართველოს ტერიტორია და შესაბამისად ისინი თავიანთ სპორტსმენებს არ გაუშვებენ ამ ტურნირში მონაწილეობის მისაღებად. ჩვენ გვახსოვს, როდესაც აფხაზეთში ჩატარდა ფეხბურთში ჩემპიონატი არაღიარებული ქვეყნების და როგორი რეზონანსი გამოიწვია ამ თემამ. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ სწორედ ამაზე, სპორტი და პოლიტიკა. და წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის ტურნირს, რომლებიც არ არიან სპორტსმენები, თუმცა გარკვეული შეხება აქვთ სპორტთან და კონკრეტულად ფეხბურთთან. ეს არის ლიახვის საფეხბურთო კლუბი, რომლის დამარსებლებიც ისინი გახლავან და საინტერესო ის არის, რომ ისინი წარმოშობით არიან ცხინვალის რეგიონიდან, კონკრეტულად ნიქოზიდან და ცხინვალიდან. ეს გახლავთ ბატონი სოსო ვახტანგაშვილი, რომელიც გახლავთ ისტორიკოსი და ისტორიული წრეში განიხილავს ამ ყველაფერს, და ბატონი გურამ ჭედლიძე. მოგესალმებით ბატონო, გატანება. ჩვენთვის ძალიან საინტერესოა აი ამ თემაზე საუბარი. დავიწყოთ ლიახვის საფეხბურთო გუნდით. აი ეს არის გუნდი მარტო ფეხბურთის, თუ ეს არის გუნდი, რომელიც გარკვეულწილად ინახავს ურთიერთობებს დროებით დაკარგულ ტერიტორიასთან? კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. მე ვფიქრობ, რომ უდიდესი დატვირთვის გახლავთ საფეხბურთო კლუბი ლიახვის არსებობა საქართველოს ჩემპიონატში, გამომდინარე იქიდან, რომ საფეხბურთო კლუბ ლიახვში თამაშობენ 15-მდე 20 ეროვნების პიროვნებები, რომლებიც წარმოადგენენ როგორც ცხინვალის რეგიონს, ცხინვალში ცხოვრობენ ისინი და ასევე ვლადიკავკაზში ცხოვრობენ რამოდენიმე მათგანი, 4-5 ფეხბურთელი არის ვლადიკავკაზიდან, დანარჩენები არიან ცხინვალიდან. მისასალმებელი გახლავთ ის გარემოებაც, რომ გაახალგაზრდავება დაიწყო, უკვე ძალიან ახალგაზრდა სპორტსმენებსაც აქვთ სურვილი, რომ წამოვიდნენ აი ამ კლუბში ითამაშონ, და კლუბმა მოკლედ გეტყვით მის წარმატებებს. 2 წელიწადნახევარია რაც ეს კლუბი არსებობს. პირველივე წელს გამარჯვა მეორე ლიგის გათამაშებაში, პირველი ადგილი აიღო ამ ქართულ სურმა საფეხბურთო კლუბმა ლიახვმა, და მომდევნო წელს უკვე პირველ ლიგაში გამარჯვა, ასევე პირველი ადგილი აიღო და მიიღო, ესე იგი, უმაღლეს ლიგაში ასპარეზობის, ვთქვათ, მიეცა საშუალება იქ, სადაც თამაშობენ თბილისის დინამო, ქუთაისის ტორპედო, ვთქვათ, ბათუმის დინამო და ასე შემდეგ. უმაღლეს დონეზე მოიპოვეს საგზური იმისათვის, რომ ეასპარეზოთ. მაგრამ გარკვეული რეფორმირების გამო, რომელიც, ვთქვათ, ფეხბურთის ფედერაციაში მიმდინარეობდა, ჯერჯერობით კითხვის ნიშნის ქვეშ დგას ამ კლუბის ასპარეზობა უმაღლეს ლიგაში, და ვფიქრობ, რომ ამ კლუბის არსებობას არ აქვს მხოლოდ და მხოლოდ სპორტული დატვირთვა. ჩვენი ინტერესი რამ განაპირობა ასეთი სპორტული კლუბის შექმნისადმი? პირველი რაც ჩვენთვის იყო მნიშვნელოვანი, გახლავთ ის, რომ საქართველოს ეს ტერიტორიები აქვს დროებით დაკარგული. მე გულისხმობ აფხაზეთს და გულისხმობ, ვთქვათ, ცხინვალის რეგიონს. ეს არის დროებით დაკარგული საქართველოს ისტორიაში. გვახსოვს ჩვენ, რომ საქართველოს საზღვრები შიგადაშიგ ხან ვიწროვდებოდა, ხან ფართოვდებოდა, ხან მთლიანად ოკუპირებული იყო ჩვენი ქვეყანა. საუკუნეების განმავლობაში ჩვენ ესე გამოგვივლია ეს ყველაფერი, მაგრამ ქართულმა ნიჭმა, კულტურამ და ყველაფერმა ერთობლიობამ შექმნა ის გარემო, რომ დღეს საქართველო არის დამოუკიდებელი ქვეყანა, თუმცა ჯერჯერობით ვერ ახორციელებს თავის იურისდიქციას ვერც აფხაზეთში და ვერც ცხინვალის რეგიონში. მიუხედავად იმისა, რომ დაკარგული არის ეს ტერიტორიები დროებით, ჩვენ არ უნდა დავკარგოთ კონტაქტი იმ ადამიანებთან, რომლებიც აი ამ ტერიტორიებზე ცხოვრობენ. და სწორედაც ეს გახლავთ ყველაზე დიდი ალმავალი, ვთქვათ, ჩვენთვის ნიშნული, იქიდან გამომდინარე, რომ ამ კლუბში მოასპარეზე 20 სპორტსმენები თამაშობენ ქართული დროშის ქვეშ. და საქართველოს ჰიმნზე გულზე უდევთ ხელი და მათ ნდობის აღდგენისკენ გადადგეს უზარმაზარი ნაბიჯი, და წარმოიდგინეთ, რომ ცხინვალიდან 16, 17, 18 წლის და უფრო მეტის 25-26 წლის სპორტსმენები გამოვიდნენ და საქართველოს დროშის ქვეშ ასპარეზობენ. მე ვფიქრობ, ეს არის ძალიან დასაფასებელი ნაბიჯი მათი მხრიდან გადმოდგმული, და ვფიქრობ, რომ ამას უნდა მოფერება, ამ ყველაფერს, ვთქვათ, აი ამ პროცესს უნდა მაქსიმალური ხელი შეწყობა საქართველოს მთავრობის მხრიდან,
და მიმაჩნია ისიც, რომ ეს კლუბი არა მხოლოდ ვთქვათ ნდობის აღდგენის კუთხით, არამედ სპორტული ინტერესითაც შესაძლებელი იმდენად მაღალი კლასის ფეხბურთელებით არის დაკომპლექტებული, რომ სულ მარტივად შეიძლება რომ ევროპის ასპარეზზეც გაიჭრან. ჩვენი ხელისუფლება, საქართველოს ამჟამინდელი პრემიერ-მინისტრი და ასევე ზოგადად წინა საარჩევნო პროგრამის დროსაც და ეხლაც დეკლარირებული გახლავთ ის, რომ აფხაზებისათვის და ოსებისთვის ჩვენ ვართ უმოკლესი გზა ევროპისაკენ, ხო? და ჩვენ თუ შევძლებთ რომ აი ამ კლუბმა და გარკვეული ვთქვათ ხელშეწყობის შედეგად აი ამ კლუბმა მოიპოვა ევროპის ერთ-ერთი საგზური, ანუ 4-ეულში შევიდა ესე ვთქვათ საქართველოს პირველობაზე, ჩვენ მივიღებთ ფაქტს, რომ ცხინვალში მაცხოვრებელმა ოსებმა, რომლებმაც წარმატებითი ასპარეზეს საქართველოს პირველობაზე, გაიტანეს უკვე ვთქვათ თავისი სპორტული ინტერესის დაკმაყოფილების ყველაზე დიდი არეალზე თავისი შესაძლებლობების დემონსტრირების საშუალება, მოახერხეს ეს და ევროპის რომელიმე კლუბს, უეფას ლიგა იქნება თუ სხვა ლიგები, შეიძლება რომ მათ მიიღონ მონაწილეობა და ეს იქნება ყველაზე დიდი გზავნილი აფხაზეთში მაცხოვრებელი ადამიანებისთვის და ცხინვალში მაცხოვრებელი სპორტსმენებისთვის, რომლებისთვისაც კიდევ ვიმეორებ, რომ ერთადერთი გზა რომ გავიდნენ ევროპის ასპარეზზე, ეს არის რუსეთი, სადაც კონკურენცია არის ძალიან მაღალი და ამ კონკურენციას ბუნებრივია ვერ უძლებენ, იმიტომ რომ სხვადასხვა გარემოში იყოფებიან ამ სპორტული თვალსაზრისით, ამიტომ საქართველოს ყველაზე მარტივი გზა და თუ ჩვენ მოახერხებთ იმას, რომ ცხინვალის ლიახვის სადმე ხელშეწყობით ჩვენ მოახერხეთ ის, რომ გავიდეს ევროპის ასპარეზზე აი ეს გუნდი, მაშინ ყველასთვის ეს იქნება გზავნილი, მათ შორის აფხაზეთში და მათ შორის ცხინვალის რეგიონში, სხვადასხვა სპორტის კუთხიდან გამომდინარე და სხვადასხვა მიმართულებებიდან გამომდინარე, რომ მიიღონ საქართველოს ეროვნულ გათამაშებებში მონაწილეობა და უმოკლესი გზა არის საქართველოდან ევროპისაკენ. ეს არის ყველაზე დიდი, ვთქვათ, ნდობის აღდგენისკენ გადადგმული ნაბიჯი. პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის გარღვევა, ვინაიდან 2008 წლის მერე თუ ჩვენ მოახერხებდით და ცხინვალიდან სპორტსმენებს გამოვიყვანდით და საქართველოს პირველობაზე ვათამაშებდით, ეს იყო ყოველ წარმოუდგენელი პირველი 2 წლის და 3 წლის განმავლობაში. მაგრამ ჩვენ ეს შევძლეთ, იმიტომ რომ კავკასიური ნდობის ფაქტორი მაინც მუშაობს, როგორც ცხინვალში, ოსებში, ასევე ქართველებში და ფიქრობ, რომ ამ ფაქტორის გამოყენება აუცილებელია, ვინაიდან საქართველო ყოველთვის იყო დომინანტური ქვეყანა კავკასიაში და აი ეს პროცესები უნდა აღვადგინოთ თანდათანობით, ხელი შეუწყოთ აი ამ დომინანტობის აღდგენას არა მხოლოდ სპორტში, არამედ სხვა სფეროებშიც და მე ვფიქრობ, რომ იქნება ერთ-ერთი წარმატებული ნაბიჯი, თუ ჩვენ მოახერხებთ ლიახვის ოსი სპორტსმენებისათვის და ქართველებისთვის, რომლებიც ერთ კლუბში არიან გაერთიანებული, ხელის შეწყობით ევროპის არბიელზე მათი გაყვა. კი ბატონო, და ზოგადად სპორტიც გარკვეულწილად რუსეთისთვის მანიპულირების თემა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ზოგადად აი ოსებში ძალიან პოპულარულია და კარგად გამოდის ძალოვანი სპორტი. და იგივე მოჭიდავეები ძიუდოისტების ერთადერთი არეალი იყო რუსეთის, რუსეთი. აი ახლა კი უკვე, რასაც თქვენ ბრძანებთ და რაც ბატონმა სასამ თქვა, შესაძლებლობა არის, რომ თავიანთი თავისი სპორტით ევროპას დაუკავშირონ. ეს ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ჩვენი მეორე სტუმარი მე თავში აღვნიშნე, ბატონი გურამი წარმოშობით არის ნიქოზიდან. გავითარება დღეს ნიქოში, თქვენ გეკნებათ კავშირები და ალბათ მეტნაკლებად იცით იქ სიტუაცია როგორია. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა ზირთით გადაცემაში მოწვევისთვის. ძალიან საინტერესო და კარგი ფორმატია ეს გადაცემა ზოგადად. ნიქოში დღესდღეობით ნორმალური მდგომარეობა 2008 წლის ომის შემდეგ, იქ სიტუაცია მეტნაკლებად დღეს გამოსწორებულია, სიმშვიდია წინა წლებთან შედარებით, მაგრამ გარკვეული პროექტების განხორციელდა სახელმწიფოს მხრიდან ამ მიმართულებით, ზოგადად კონფლიქტის პირას ოფლებთან მიმართულებით და ამან გარკვეული შედეგი გამოიღო. მაგრამ შეიძლება კიდევ ბევრი რამის გაკეთება იმისთვის, რომ იქ მცხოვრები ახალგაზრდები და მოსახლეობა მაქსიმალურად დავაკავოთ და დარჩნენ ადგილზე, რათა არ მოხდეს სოფლების დაცვა ამა თუ იმ ფორმით. აი როგორ ხედავთ აი ამ რეგიონის, ასე ვთქვათ, ხელშეწყობას, რომ არ დაიცალოს მოსახლეობიდან? პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით პირველი გადასადგმელი ნაბიჯები იქნება სხვადასხვა ღონისძიებების გატარება ახალგაზრდების დაკავების მხრივ. იქ არის საშუალო სკოლა, რომელიც გარემოტა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა თუ კონკრეტულად ნიქოზის თემში რომ აიმე კარგი სპორტული დარბაზი მოეწყობოდა.
მრავალ ფუნქციური, სადაც იქ მყოფი, იმიტომ რომ ნიქოზიდან გორამდე დაახლოებით არის 32 კილომეტრი და თუ აი ამ მანძილის გამოვლასაც ამ პრობლემასაც მოუხსნით ადგილობრივ ახალგაზრდებს და იქ რაღაცა სპორტული დარბაზი იქნებოდა, ძალიან კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ უამრავი ახალგაზრდაა დღეს იქ და ეს ახალგაზრდები შეძლებდნენ რომ ამ სპორტულ დარბაზებში გარკვეული სპორტი დაკავებულიყო. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ სპორტი არის შესაძლებლობა, აი რაღაც ახალხო დიპლომატიის ფუნქცია? კი, აბსოლუტურად გეთანხმებით. ზოგადად ასე იყო უდიდგანვე და დღესაც ფაქტია, რომ თანამედროვე მსოფლიოში სპორტი პოლიტიკაზე არანაკლებ გავლენას ახდენს. და ალბათ ამასაც ხელშეწყობა ჭირდება, მაგრამ იქ ადამიანი, რომელიც დღეს სახელმწიფოს წარმოადგენს, ეს მეუფე ისაია და მიუხედავად იმისა, რომ მას რაღაც გარკვეული მუქარის ფორმატში უთხრეს, რომ თუ შემოვიდოდა მას აღარ გაუშვებდნენ, ეს ადამიანი მაინც შევიდა, მაინც დარჩა და საკუთარი სიცოცხლის ფასად იქ დგას. ეს ადამიანი არის ნამდვილად აღნიშნული ღირსი და ძალიან საგმირო საქმეს აკეთებს დღეს იქ და შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული პერიოდი დღესაც და გარკვეული წლების შემდეგ თითოეული ჩვენთაგანი ვიამაყებთ, რომ ცხოვრობით ამ ადამიანის ეპოქაში, რომელიც დღეს უკანასკნელი მოხიტანივით ასე დარაჯივით იცავს იმ ადგილს და მთელ საზოგადოებას, მთელ ქვეყანას აჩვენებს, რომ არ შეიძლება არაფრით ამ უძვირფასესი ჩვენთვის საყვარელი ტერიტორიებიდან გამოსვლა. ეს აძლევს მაგალით მთელ საქართველოს. რა თქმა უნდა, იქ არის ყოველდღიური საფრთხე, ჩვენ ახლა ხედავთ, შეიძლება არ გამოდის ზუსტი ინფორმაცია თვითონ ოკუპირებული ტერიტორიიდან, მაგრამ აი მიმდებარე სოფლებში რაც ხდება, ვიცით რომ ეს იქნება საქონელი თუ ეს იქნება ადამიანი, ძალიან ხშირად ხდება მისი ასე ვთქვათ გატაცება და მერე გამოსყიდვა და რაღაც 21 საუკუნეში ხდება ეს მოვლენები, რომელიც აი საზღვისპირა ტერიტორიაზე ხდება, მაგრამ საზოგადოებას ისიც ახსოვს, რომ ბატონო სოსო თქვენ გამოხდეთ ინიციატივით, რომ აი ამ მიმდებარე ტერიტორიაზე იქნეს დაყენებული კამერები. ერთი საფრთხე ის არის ამ ყველაფრის, რომ ჩვენ ამით ხომ არ ვაკანონებთ იმ პირობით საზღვარს, რომელიც როგორც თქვენ თქვით და ჩვენ ყველანი ვეთანხმებით ამაში, რომ ეს არის დროებითი. როგორ გაქვთ წარმოდგენილი აი ამ ზოლზე კამერების განთავსება და რას მოიტანს ეს? თუმცა შეიძლება ითქვას, რომ მომარყოფილიყო კამერები იგივე ხურჩაში საზოგადოებისთვის ძალიან ცნობილი და სამწუხარო ფაქტის ფონზე, ალბათ ვერც ვერ ამი დაადასტურებდა იმ ადამიანს, რა მოუვიდა ზოგადად. როგორ გაქვთ ეს პროექტი წარმოდგენილი? მე ამ პროექტის შესახებ განცხადება გავაკეთე საქართველოს პარლამენტში დაახლოებით 1.5 წლის წინ. სამწუხაროდ დიდი დაინტერესება არც ერთი მხრიდან არ გამოუწევია, მათ შორის ჟურნალისტების მხრიდან და თქვენი ძალიან დიდი მადლიერება, რომ აი ამ თემასთან დაკავშირებით თქვენ ჩათვალეთ საჭიროთ რომ გვესაუბრა, იმიტომ რომ დღევანდელ ჟურნალისტიკაში ძალიან ბევრს უფრო ისაინტერესებს, რომელმა პარტიის წარმომადგენლებმა მეორე პარტიის წარმომადგენელს რა რეპლიკით უპასუხეს და ასე შემდეგ და აი ამ სკანდალებზე არის ხშირ შემთხვევაში ხომ აგებული გარკვეული გადაცემები. და ამიტომაც მე სიამონა თქვენი მოწვევა ამ სტუდიაში, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული ანალიზი კეთდება, რამდენჯერაც ყავდა ძალიან საინტერესო სტუმრები და ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ გადაცემას შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ სულ თავისუფლად იმასთან დაკავშირებით, თუ რატო დავაყენე ეს საკითხი, რასაც საოკუპაციო ხაზის ვიდეო კამერებით აღჭურვა ქვია. გამომდინარე იქიდან, რომ უნდა შევთანხმდეთ ჩვენ, რომ პირველ რიგში ჩვენთვის არის ფასეული ის, რომ ადგილობრივი მოსახლეობის უსაფრთხოება იყოს დაცული და გარანტირებული. სახელმწიფო იყოს გარანტირებული, მოქალაქე დაცულია. რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე ჩვენ გვაქვს ამასთან დაკავშირებით სირთულეები, ხო? მოდით ვთქვათ, რა არის ეს სირთულეები? უკვე ათეულობით კი არა, უკვე რამოდენიმე ასეულ ადამიანებზე შეიძლება დავითვალოთ ის, თუ ამ წლების განმავლობაში რამდენი იქნა გადაცებული ცხინვალში, ვთქვათ, ეგრეთ წოდებული რუსი მესაზღვრეებისგან. ეს არის საგანგაშო ციფრი, ეს არის თავმოყარეობის საკითხი. თვითონ მოქალაქეები უკლავდებიან. ანუ მათ არ აქვთ განცდა, რომ სახელმწიფო მათ იცავს. ეს არის პრობლემა. ეს არის სწორედ უპირველესი ამოცანა ჩვენ, რომ მათ ვაგრძნობინოთ, რომ სახელმწიფო არის იქ ადგილზე. რა თქმა უნდა, ახლა მე არავარ იმის მომხრე, რომ იქ შეერაღებული ჯარისკაცები მივიყვანოთ იმ საოკუპაციო ხაზთან და გარკვეულწილად დავაახლოვოთ და შემდგომში რაღაცა გარკვეული პროვოკაციები არ გამოირიცხება და ამას უფრო გართულება მოყვე სიტუაციას და აი აქედან გამოვდივართ სწორედ, როდესაც ვამბობთ, რომ ჩვენ უნდა ვაკონტროლოთ ჩვენი ეგრეთ წოდებული საკონტროლო ტერიტორიები, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება აკონტროლებს ვიდეო კამერების საშუალებით. თქვენ გახსოვთ, აი თქვენ ახსენეთ უფრო სწორად ხურჩის ტრაგედია, როდესაც იმ ავაზაკმა გიგა ოთხოზორია, ასე ვთქვათ, პირდაპირ ეთერში მოკლა და ჩვენ
პრაქტიკულად რომ არ ქონოდა შემთხვევით გადაღებული ეს კადრები, ჩვენ მივიღებდით სიტუაციას, რომ ყველა მხარე იტყოდა, რომ არაფერ შუაში არ არის და ამ ადამიანის პრობლემა ჩაივლიდა ისე, როგორც არაერთხელ მომხდარა წინა წლებში. ჩემი ინიციატივა სხვათაშორის, მინდა გითხრათ, რომ გიგა 420-ის მკვლელობას უსწრებდა წინ ერთი კვირით, ან 10 დღით დაახლოებით. ამიტომ მე არ ვამბობ იმას, რომ თქვა ეს ყველაფერი ვიდეოკამერებით აღჭურვა გარკვეულწილად ყველა პრობლემას გადაჭრის, მაგრამ პრობლემების ძალიან დიდ ნაწილს, როდესაც აკონტროლებს საზღვისპირა იმ საოკუპაციო ხაზისპირა ტერიტორიას ვიდეოკამერების საშუალებით, ყველაფერს ხელისგულზე უყურებ. ამას აქვს პრევენციული თქვა ფუნქციაც, მაგალითად თუკი ხედავს ეს ეგრეთ წოდებული რუსი მესაზღვრე, რომ იქ არის დაყენებული ვიდეოკამერები, იქ უამრავი საოცავი არის და ისეთ ადგილებში არის თქვა ადმინისტრაციულ საზღვრებთან ახლოს განლაგებული საოცები, ადამიანები ძალიან ხშირად მიდიან და რელიგიურ რიტუალებს იქ ასრულებენ, ხო? მათ უკვე გაუჩნდათ შეში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი გაიტაცეს უშუალოდ საოცავის მიმდებარე ტერიტორიაზე. მე კიდევ ვიმეორებ, რომ ასეულს გადასცდა უკვე ჩვენი დაკავებული მოქალაქეები. მე მაგალითად ახლაც შემიძლია გითხრათ, რომ ნიკა საღირაშვილი, რომელიც არის სოფელ დიცის მკვიდრი, დღემდე 28 მაისის მერე არის გატაცებული და დღემდე ყველა მხარე უარყოფს, რომ მასთან იყოფება, თქვა არც რუსული მხარე ამას არ ადასტურებს, არც რუსული მხარე არ ადასტურებს, რომ მასთან იყოფება, თქვა ესეთი ვინაობა. ანუ თქვენ ამბობთ, რომ შესაძლოა ეს ფაქტად დადასტურდება, რომ ადამიანმა გადაკვეთა ეს საოკუპაციო ხაზი, უკვე ლეგიტიმაცია სახელმწიფოსთვის, რომ ოფიციალურ დონეზე დააყენოს საკითხი. ხო, მე პირველ რიგში მინდა რომ ფაქტი დავაფიქსიროთ და კიდევ ვიმეორებ, რომ რუსი მესაზღვრეები ამას აკეთებენ იმის გამო, რომ ისინი წახალისებულები არიან, რომ გაიტაცონ საქართველოს მოქალაქეები. გამომდინარე იქიდან, რომ თითოეული მოქალაქის გატაცებაში მათ 10 დღიან ან 2 კვირიან შვებულებას აძლევენ და მიდიან საკუთარ სახლში, ესე ვთქვა, შვებულებაში. ამიტომ არის მოტივირებული რუსი მესაზღვრეები, თორემ ხშირ შემთხვევაში მე მომივიდა ინფორმაცია, რომ კონფლიქტიც კი მოხდა რუსებსა და ოსებს შორის. აი ახლა ბოლოს მაგალითად სოფელ გერშუეთიდან გაიტაცეს მამაშვილი, რომლის მამას საკმაოდ ასაკიანი 68 წლის ადამიანი გახდათ, არის ინსულტის დაავადებით, ესე იგი ინსულტ გადატანილი ვთქვათ ავადმყოფი, და როდესაც ეუბნებოდნენ და რუსებსა და ოსებს შორის იქ მოხდა სერიოზული კონფლიქტი იმის გამო, რომ ოსები ეუბნებოდნენ ამ ხელა ადამიანის წამოყვანა გატაცება ასეთი ფორმით, ხო, შეიძლება ცუდად დამთავრდეს, ტრაგედია მოხდეს და ამან კიდე გამოიწვიოს გარკვეული არეულობისა და ხო პროვოცირების რაღაც ესკალაციის გარკვეული ნიშნები შეიძლება მოხდეს, დაფიქსირდეს და აქედან გამომდინარე სერიოზული კონფლიქტი მოხდა ოსებსა და რუსებს შორისაც კი შიგნით. იმის თვითხილველი ყავს ამას ის შვილი, რომელიც იქ იმყოფებოდა და ისე ბატონსაც არ არის რაიმე პრევენცია კი არ, რაიმე კანონმდებლობა არაწესრიგებს, აი მაგალითად რომ ჩანაწერი გადმოცენ ქართულ მხარეს, თუ რადგან არ გვაქვს დიპლომატიური ურთიერთობა და ჩვენ შორის ღია კონფლიქტია გადმოცემებს. ჩვენ ვართ ომის სტადიაში ფაქტიკულად რუსეთის ფედერაციასთან, გაწყვეტილია ყველანაირი დიპლომატიური ურთიერთობები, გაწყვეტილია ყველანაირი კავშირები. ახლა ცდილობს ხელისუფლება, რომ გარკვეული ეკონომიკური და სოციალური და საგანმანათლებლო სფეროში დაალაგოს გარკვეული კონტაქტები. Ну, რა თქმა უნდა, ახლა ომის მომხრეები არ ჩვენ არავართ, არც არავინ არ არის ნორმალურად მოაზროვნე ადამიანი, მაგრამ ის, რომ ქვეყანას აქვს თავმოყარება და ქვეყანამ უნდა აკონტროლოს საკუთარი ტერიტორიები, რომელსაც აკონტროლებს თუნდაც დე-ფაქტო, ხო, ეს არის ერთ-ერთი უთავრესი აქსიომა. საკუთარი მთავრობის ძირითადი ფუნქცია რა არის? მთავრობა უნდა დაიცვას საკუთარი მოსახლეობის უსაფრთხოება. ეს არის უპირველეს. თუ ამას ვერ ახერხებ, თქვა, სხვადასხვა მეთოდებით, მე ვთავაზობ, რომ შეიძლება ამის გაკეთება ვიდეოკამერების მეშვეობით და ვაკონტროლოთ ის პერიმეტრი. მოდი, თქვა, ეს 100 კილომეტრი არის, თქვა, ქართლის ზონაზე, აი საოკუპაციო ხაზზე დაახლოებით 100-115-120 კილომეტრი არის. რამდენი ვიდეოკამერა დასჭირდება თქვენი აზრით? 500 მეტრზე ნაკონტროლებელი ვიდეოკამერა შეიძლება დასჭირდეს 200 ერთეული. რა არის ახლა ეს სახელმწიფოსთვის არაფერი. და ჩვენ შეგვიძლია თქვა, არა ყველა პერიმეტრზე დავაყენოთ ეს დავშოთ აქ არის ტყიანი მასივები, მინდვრები და ასე იქ არა, სადაც დიდი კონცენტრაცია, ან სადაც ანალიტიკურ სამსახურში და განსაკუთრებულ სამინისტროში უფიქსირდება ყველაზე მეტი გადაცემები, მაგალითად საჩხერის რაიონში, მაგალითად გორის რაიონში და ქარელის რაიონში. პატრულირება გააქტიურდეს იმ პერიოდში, როდესაც აი სტატისტიკურად ყველაზე მეტი არის გადაცემის ფაქტები, მაგალითად ცხინვალის რეგიონისთვის ეს არის აი ჯონჯონის პერიოდი. დი სამეგრელოსთვის, ხო, სამეგრელოსთვის ეს არის თბილის ესე მოსავლის აღების პერიოდი, როდესაც რეალურად აი ფულის თემა შემოდის და ეს არის ჩვეულებრივი ბანდიტიზმი და ეს არის ჩვეულებრივი მეკობრეობა, როდესაც ადამიანს იტაცებენ და თავის ესე იგი საქონლიანად ქრებიან. ანუ რაღაცა მექანიზმი, იგი აი კარასინი აბაშიძის ფორმატში მოლაპარაკება რაც გულისხმობდა, რომ რუსეთი არის შუამავალი, ხო, ურთიერთობის დასარეგულირებად. ანუ რა მექანიზმი არსებობს აი მის სოდრო
რომ სახელმწიფო იგრძნოს მოქალაქემ. ამ თუნდაც ისტორიი დაროვიოთ, თქვენ ისტორიკოსი ვბრძანდებით განათლებით და ისტორიულობაც ხო ესე იყო, ანუ საზღვრების პირა სოფლებში თვითონ მოქალაქეები, რომლებიც ცხოვრობდნენ საკუთარ ოჯახს და ქვეყანას ერთდროულად იცავდნენ. დიახ. ეს ისტორიული გამოცდილება, რა თქმა უნდა, ქართველ კაცს აქვს და ბუნებრივია, ამას ეს პირიქით დადებითია და კარგია. ეს გენეტიკურ მეხსიერებაშიც არის ასახული, რომ საქართველო და ქართველი კაცი თავის საზღვრებს ყოველთვის იცავდა თვითონ. და ეს მეხსიერების ეს მომენტი რომ გავაზრდოთ, სწორედაც უნდა გავაზრდოთ კიდევ მეორე, დღეს ტექნოლოგიების ერაში ვართ 21 საუკუნეში და უნდა გამოვიყენოთ ყველა ის ინოვაციური ტექნოლოგიები, რომლითაც დაუშვათ საშუალება მოგვეცემა, რომ გავაკონტროლოთ ჩვენს მიერ ჩვენი ტერიტორიები. ფიქრობ, რომ ეს არის კიდევ მეორე პრო გარკვეულწილად ყოველგვარი გართულებების გარეშე გამოსავალი და ჩვენ შეგვიძლია რომ თუ დაუშვათ რომელიმე რუსი მესაზღვრე მიუხედავად ამ ყველაფრისა მაინც დაარღვევს აი ამ თქვათ საოკუპაციო ზონს დავაფიქსიროთ. იმიტომ რომ მე ყველა ოჯახში ვიყავი მისული იმ გადაცემული ადამიანების ოჯახში, როგორც გორის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი მევალებოდი ეს და ყველა ოჯახში ვარ მისული, ყველა ოჯახში ვარ იმ გადაცემულებთან დალაპარაკებული და ყველასთან მქონდა ამ თემებზე საუბარი, რომლებიც ძალიან ბევრი მათგანი აფიქსირებს, 99% აფიქსირებს, რომ რუსმა მესაზღვრეებმა ისინი დააკავეს სიღრმეში დაახლოებით 1 კილომეტრი ან 1.5 კილომეტრის სიღრმეში, თუნდაც იმ დაფიქსირებული საოკუპაციო ხაზის. აქეთ გადმოდიან, იმიტომ რომ კიდევ მეორე მოტივირებულები არიან ეს მესაზღვრე. ხო, ხართ აღმოსავლეთ საკანონმდებლო ორგანოში აი ამ კუთხის ხმა რეალურად, ხო? აი როგორ მოხდეს ისე რომ ის რასაც თქვენ საუბრობთ და თქვენი სულისკვეთება რაც არის რომ მოქალაქე იყოს დაცული, რომ ისი სიცოცხლე იყოს პრიორიტეტი ჩვენთვის. აი როგორ მოხდეს ისე რომ სახელმწიფომ ეს გაითავისოს და საკანონმდებლო ბაზით განამტკიცოს და დაუდასტუროს მოქალაქეს თავისი არსებობა? რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ამას საკანონმდებლო ბაზა შეიძლება არც დაჭირდეს, იქიდან გამომდინარე, რომ სულ მარტივად შეიძლება კონდას ვერვის თქვა იგივე სახელმწიფო საფრთხების სამსახურმა, იგივე შინაგან საქმეთა სამინისტრომ უბრალოდ გამოიჩინონ პირველ რიგში კეთილინება იმისათვის, რომ საკუთარი მოსახლეობის უზრუნველყოფა საფრთხების დაცულობის გარანტიები შექმნან და მეორე რაც არის ყველაზე მთავარი, გამოყონ შესაბამისი ფინანსური და ტექნიკური საშუალებები იმისათვის, რომ განხორციელდეს თვალთვალი აი ამ საოკუპაციო ხაზზე. ამას ვითხოვ, როგორც გორის თქვათ რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი ხელისუფლებისგან. და კიდევ მეორე, რომ ხელისუფლების ჟურნალისტების გარკვეული ნაწილი და საზოგადოების გარკვეული ნაწილი არის ძალიან ინდიფერენტული ამ საკითხისადმი. ძალიან ცუდად არის, არ ვიცი რატო, შეიძლება ვცდები, მაგრამ მე ფიქრობ, რომ ეს არის გამოსავალი ამ შემთხვევაში, რომ საკუთარი მოსახლეობის დაცულობა უზრუნველყოთ აი ამ მეთოდებით. კი ბატონო, და ეს არა მარტო სახელმწიფოს ეხება, გარკვეულწილად ეს სახელმწიფოებრივი აზროვნების ფუნდამენტსაც წარმოადგენს ალბათ, ბატონო გურამ. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა გაძლიერდეს აი ეს შეგრძნება, აი სათითაოდ მოქალაქეების, რომ ისინი გარკვეულწილად ძალიან ძნელია, როდესაც სახელმწიფოს გამხარდაჭერას ვერ პოულობენ, მათ უთხრა რომ მათ იაზრონონ სახელმწიფოებრივად. აი როგორ ფიქრობთ, რა არის საამისოდ საჭირო? Ну საამისოდ ისე დაუბრუნები ალბათ მეუფე ეს მაგალითიც. ეს მაგალითი უნდა იყოს საკმარის იმისთვის, რომ ადამიანი უფრო სახელმწიფოებრივად და სიღრმისეულად შეხედოს იმას, რაც ხდება დღეს ჩვენს რეგიონში, მაგრამ არის უამრავი ასპექტი იგივე აი ამ კამერებთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ აქ საზოგადოების ნაკლები ყურადღებასაც იწვევს ასეთი თემები, უფრო რაღაცა სხვა თემებისკენ არის დღეს საზოგადოების აზროვნება მიმართული და ამავდროულად ვფიქრობ, რომ ესეთი თემების და ესეთი შეთავაზებების დროს კონკრეტულმა ხელისუფლებაში მყოფმა პარტიამ ამ შემთხვევაში სახელმწიფო აზროვნება და შეხედულება უფრო მაღლა უნდა დააყენოს და ცოტა უნდა გამოვიდნენ ამ რაღაცა ვიწრო პარტიული შეხედულებები და სახელმწიფოებრივად სახელმწიფოებრივი შეხედულებები ერთმანეთში არ უნდა იქნას არეული. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანთა ჯგუფი მაინც თუ არის დღეს ხელისუფლებაში, ასე ჩემოთავაზებებზე რაღაცა მყისიერ რეაქციას გააკეთებდა, როგორც მინიმუმ შეხვედრა მაინც იქნებოდა და განხილული იქნებოდა. იქნება არის მათი მხრიდან რაიმე არგუმენტი იმისა, რომ მსგავსი რაღაცა ფორმით კამერები დაგანება და სულ ხედავს რისკ ფაქტორს, რომ ეს ხომ არ გამოიწვევს იმას, რომ ჩვენ ვეთანხმებით და ვაკანონებთ აი ამ საოკუპაციო ზოლს ერთადერთი. არა, არ გამოიწვევს.
Аргамуицев, Сикидан Гаундинарером, член видеокамеры Вигуренет, Пилишиц, Ачарашиц, Гурияшиц, Самегревушиц, Таполганда и Сазулебия Пиксидебахо. Если технику решили, то есть он гаал контролу, ходил хутас мечета, видеокамеры, периметрия контролу, да, Мартиват, мы его из информации, турахтеба, а мату интерьеры. Если здесь, и карари. Сазулу атрибутика, мотхонил, да, ткнул, да, арцачили, сазулари, да, здесь руки с Гуриатан, товары, Кавказионис, товары с Валган Коптхемзе, если здесь с Акартуру сазулари, да, мурча. Амазия Равина Каматопс, урод, три сары шекнули, если это витариба, и да, мы репром, а это схинули с Лехтан, да, кашили, бы тертира мегамурча, то нас имеет, да, смеда, да, аматором. Есть конфликты, мы рацали с Абхазептан, да, тхват, осептан, есть арари этникуры конфликты. А это тундат схинули с Лехтан, с Арсебубам, да, да, стура, да, чуешь, что будет, Европе лепсат сутрат, и гиве, Русе псат сутрат, и гиве, осебна, да, картуле, бертманец сутрат, да, магали ты его чудо, ты мисаро. Если он попил его этникуры конфликты, осеби, сакартуле, сдрушись, кое шардат гиве. Хелда де були арингвереб да, да, гебудун сакартулос хинзе. Ес арари етникури конфликт. Ес арари политикури конфликт. Таусим охоли конфликт. Иде ес гундиари сауке тесу сашоле бе мисаром. Ес вачуенотум. Тайрсац, мокварисац, шина усац да гаре усац. Ами то вам упро. Етникури конфликт. Магалитат, ами кот Карабах. Хо, ахал, цахно гидгени етро, Азербайджан, ахал, сомхет из первого база, пехмурте и тамашос. Ам пирикит мохтес. Хо, ес арари гамори цхоли да. Ис ндоби са адгенистин гамори дболи на вичи. Ეს კიდე ცალკე სალაპარაკო და სასაუბრო თემა იქ არის უკიდურესად დაძაბული ურთიერთობები სომხებსა და აფხაზებს შორის. სომხები უგნებიან რომ მათაც აფხაზებთან ერთად იბრძოლეს დამოუკიდებელი სახელმწიფო შექმნისათვის და ზოგადად ეს არის ძალიან სერიოზული დაპირისპირება აფხაზებში და ამას აფხაზები აცნობიერებენ. Ацнобиребен сваташолис да гарпеуцилат ай эс гамо эс конфликти ромели стадионзе мохта ткват сохумис динамо стадионзе иго мачонебели имиса ту рогори дамокидебулеба შეიძლება да конфликти შეიძლება гавуйдос абхазецца да сомхებშორეს უკვე абхазец ტერიტორიას ამიტომ მეორე პრომ ткват ჩვენთვის საქართველოს და абхазებისთვისაც და ოსებისთვისაც საქართველოს არის საკუთარი იდენტურობის გადარჩენის ყველაზე სერიოზული საშუალება დღეს ამაზე ლაპარაკი Майнц у Надавицко, Челеба, Зокс, Надреви, Егонос, Майнц у Надавицко, там азе саубродо, тими тауном, Жамияр Сомиса, Жамияр Мшидобиса, Чуэн, Цалем Беори Давашавит, Эртмайнти Синаши, Рогорц, Картолема, Исеви Осебма, Исеви Абхазеба, Эртмайнти Синаши, Давашавит, Цалем Беори, Цалем Диди Сисхли Давахаре, Тесико, Удиде Сишецтова, Чуэн Халхебис, Танац Хоребес Историяши, Тесару Наган Меордес, та Чуэн Нагало, Кета Откода Пери Мисетусром, Авицилут, Мамоваши, Сгавси Трагедиеби, там Ачорис, Мевицило Гурамс, რატომ გურავს აქვს სერიოზული წინადადებები ამასთან დაკავშირებით არამხოლოდ კავკასიაში და ქართული თქვა აფხაზურ ოსური დამოკიდებულებებთან მიმართებაში არამედ ზოგადად კავკასიურ მიმართებაში საგანმანათლებლო იქნება კულტურული თუ სხვა ალბათ თვითონ უკეთესად მოგახსენეს პროექტების განხორციელება რომელიც იქნება ქართული კულტურის თქვა გავლენის არეალის გაზრდა იგივე აფხაზებზე ოსებზე და პლუს ჩრდილოეთ კავკასიის ხალხებზე სამხრეთ კავკასიის ხალხებზე Разгулис вам сайс проектеве. Рогор гак цармад генили. Пиролик ши исе, пиролик ши таубунда бицхинвалис лияху из сукундис тематика. Азда витку я акидан гаун динаре, мону и да израгаца да ушо тазреби, да и шефе дулебеби, рогор ше идеба, ама ту ими мартулеби, тка цилеби ту процинга да идгас набич. Карда им исаре озгунди апиксиреп зимас ром, карту лепса да ушеп шорис, этникуры конфликти, арарис საუბრისასაც წაში ბატონოსოს მაგნიშნა რომ ამ გუნდში ეს გუნდი დაკომპლექტებულია ახალგაზრდა ოსი ეროვნებისა და ქართველი ეროვნების სპორტსმენებით. ამიტომ ეს პიროვნული გუნდათ იბრძვიან ჩემპიონობისთვის და ეს პიროვნული კონტაქტი, პიროვნული ურთიერთობები ხშირ შემთხვევაში ძალიან ხშირ შემთხვევაში ქმედითია, გაცილებით უფრო ქმედითია ვიდრე სახელმწიფო რაიმე ნამის გადადგას, იმიტომ რომ პიროვნული ურთიერთობები და კონტაქტები ყოველთვის რაღაცა პლუს კავკასია. ანალოგიურად ასეთი მიმართულებით შეიძლება ნაბიჯები გადაიდეს იგივე სომხეთთან, აზერბაიჯანთან მიმართებაში. აქ შეიძლება გვაქვს ასეთი იდეა პარტიაშიც მუსირებს ეს აზრი და მე პირადად ძალიან მომწონს ეს იდეა, რომ რაღაცა კავკასიური უნივერსიტეტის იდეა, ჩამოყალიბების იდეა მაგალითად, რომ ის ახალგაზრდა თუნდაც იგივე აღნიშნეთ ზეღანაც, რომ აზერბაიჯანის მხარემ, თუ არსებობს კრივის ფედერაციამ, არმისა, რომ ჩვენი კეთილ მეზობრული ურთიერთობის დაფიქსირება და ღია მხარდაჭერა ტერიტორიული მთლიანობისაც მათ შორის. იგივე ჩრდილოეთ კავკასიაში. იგივე ჩრდილოეთ კავკასიაში. ამიტომ კარგი იქნებოდა თუ ამ ქვეყნებიდან, ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან ახალგაზრდა
ხელების მოწევა იქნება. ბატონო, მითხრეს ეს მთელ კავკასიაში ძირითადი სპორტი ძალოვანი სპორტია და ყველა მშვენიერება იქნება. აი ცხინვალის ილიახთან ერთად არ შემიძლია არ აღნიშნოს სულ რამოდენიმე კვირის წინ იქნა გახსნილი ბატონი ომარ ხუბაევის ვარსკვლავი ფილარმონიაში. ეს ადამიანი, მე ვფიქრობ, რომ ამ ადამიანის რესურსიც გამოსაყენებელია, იმიტომ რომ იგი უამრავ პირად კონტაქტულობს დღემდე ცხინვალის რეგიონში და მე ვიცი დაზუსტებით ინფორმაცია, რომ ამ კონცერტზეც არაერთი ეთნიკური ორსი იყო ჩამოსული, ორი ანსამბლი იყო ჩამოსული და მე ვფიქრობ, რომ ასეთი რაღაცეები, კულტურული, სპორტული მიმართულებები მაქსიმალურად ეფექტურად უნდა გამოვიყენოთ და ამ პიროვნული ურთიერთობების აღდგენის ერთ-ერთი საუკეთესო ნაბიჯი. კი ბატონო, თქვენ მართალი ძანეთ, რომ შეიძლება სახელმწიფო დიპლომატიურ დონეზე რაღაც რაღაცეები არ იქნება ქმედი და გამართლებული, მაგრამ რაღაცა კონტექსტებში, მაგრამ აი ამ დროს უკვე ეს პიროვნული ურთიერთობები და ეს სიახლოვე ადამიანებს შორის, ამიტომ ვიზახთით, რომ ეს ამ უნივერსიტეტის იდეაც ეს იქნება, რომ იმ ახალთაობას შორის ჩამოყალიბდეს ეს კონტაქტები, ეს ნაცნობობა, სიახლოვე, რაც საბოლოო ჯამში პოზიტივი იქნება ჩვენთვის და მათთვისაც აუცილებელი. კი ბატონო, ვინც უახლეს ისტორიას იცნობს და გაიხსენებს ერგმეთის ბაზრობა, ამის კლასიკური მაგალითი იყო, რამდენად კარგი იყო ურთიერთობა ქართველებსა და ოსებს შორის და რამდენად ქმედითი იყო და რამდენად შეიძლებოდა სრულიად აღმოფხულიყო ჩვენ შორის რაიმე მაგისტრება. ხო, პრაქტიკულად ბოლო ეტაპზე არსებობდა, სწორედ იმ ეტაპზე რაიმე სპორტული ღონისძიებასა ჩავატარებ და ერთიან მშვიდობიან კავკასიის ფორმატში დაობა სხვადასხვა სპორტული ღონისძიებები ჩატარდეს და ამ კავკასიის ოჯახის დაახლოება უფრო და უფრო მოხდეს, იმიტომ რომ პოლიტიკური ტემპერატურა დღეს ისეთია, რომ ამის საშუალებას არ ეძლევა, მაგრამ სპორტი, ხელოვნება, კულტურა დარწმუნებული ვარ, რომ ამის უფრო ადამიანური ურთიერთობები როგორ გვქონდათ გაცილებით უფრო უკეთესი და კმედიტი იქნება ამ ეტაპზე. ჩვენი გადაცემა იქნება თქვენი ღონისძიების აქტიური გამშუქებელი და გვერდში დაგიდგებით, მაგრამ არ შემიძლია ბატონო სოსო არ კითხოთ, აი ყველა ორგანიზაციაში სადაც კამერები ჩართულია, იქ არის წარწერა მიმდინარეობის გადაღება. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს უნდა იყოს ლუსტრირებული, რომ ჩართულია კამერები, თუ ეს უნდა იყოს რაღაცა ისეთი თემა, რომელსაც აი სპეცსამსახურები აგვარებენ? Что ещё гудзлиам? Საერთოდ არ არის კანონიერი მოპოვებული ინფორმაცია. Ара, ეს სავსებით კანონიერი ინფორმაცია პირველ რიგში, მაგრამ ძალიან საინტერესო კითხვა ტექნიკურ შესრულებასთან დაკავშირებით. ჩვენ შეგვიძლია დავაყენოთ ვიდეოკამერები, რომელიც იქნება ხილული, რომელსაც დაინახავს ეს ეგრეთ წოდებული მესაზღვრე და მოერიდება, მაგრამ თუ მოინდომებს ამ კამერის დაზიანებას ან ასე შემდეგ, ჩვენ შეგვიძლია მაკონტროლებელი კამერა დავაყენოთ, რომელიც არ იქნება ხილული. და ყველაფერს აღმოსხავს და ყველაფერს ჩაიწეს, რაც შეიძლება მოხდეს. ანუ ტექნიკური საშუალებები იქნება გამოყენებული იმის დამიხედვით, თუ როგორი დაუშვათ რელიეფია, როგორი დაუშვათ ინტენსივობით ფიქსირდებოდა ამა თუ იმ ტერიტორიიდან სტატისტიკა გადაცემების და ასე შემდეგ. იქ შეიძლება გაძლიერებული ზომები მივიღოთ, სხვა და შეიძლება უბრალოდ სხვა ტიპის მაკონტროლებელი კამერები დავაყენოთ. ეს არის უკვე ტექნიკური კუთხით დანახული ეს ვთქვათ საკითხი და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ერთი ფაქტიც რო დავაფიქსიროთ ამ კამერების მეშვეობით, რომ თუ ძალადობენ იქ დაუშვათ ეგრეთ წოდებული მესაზღვრეები, ეს იქნება სერიოზული გზავნილი. თქვენ გახსოვთ, რომ რა თქმა უნდა, ამას აქტიურად გამოაქვეყნებიან. გახსოვთ გიგა 420-ის კვლევობის დროს პირველი, ესე ვთქვათ, ეჭვი დადგა რუსეთის ეგრეთ წოდებულ მესაზღვრეებს. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს პიროვნება ყოფილა, ვთქვათ, აფხაზური სპეცრაზმის წარმომადგენელი და მან ჩაიდინა ეს ავაზაკური მკვლელობა და ეს ტრაგედია მისი მეშვეობით განხორციელდა. მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ ყოფილიყო რუსი მესაზღვრე, რომელიც ვთქვათ პატრულირებდა თუ აკონტროლებდა იმ სივრცეს. წარმოიდგინეთ, რა მდგომარეობაა. და დაიჯელობის სინდრომი იმდენად დიდია, რომ მათიციან, რომ ეს ხელდასმა მათ ექნება. დღეს მესმის ეს ყველაფერი, მაგრამ რუსეთი თამაშობს მშვიდობის ყოფილის როლს, ეგ ის სირიაში იცით, თუ როგორ პოლიტიკური ის დაიჭირა, ხო, რაღაც მშვიდობის ყოფილის პოზიცია და მის ინტერესებს შედის, რომ მისი შელახული იმიჯი, რაც უკრაინაში ხდება, იქიდან გამომდინარე და რაც მოხდა საქართველოსში, ცხინვალის რეგიონში, აი ეს იმიჯის რეაბილიტაციის პროცესი არის რუსეთი და ამას აკეთებს სირიაში, როგორც საკუთარ ინტერესებს აკონტროლებს და იცავს სირიაში, ისევე ცდილობს, რომ მშვიდობის ყოფილის ფორმით შევიდეს აი ამ და დაფიქსირდეს აი ამ კონფლიქტში. და სწორედ ამ დროს, როდესაც თქვათ აფხაზეთის ან ცხინვალის რეგიონის მონაკვეთზე რუსი ეგრეთ წოდებული მესაზღვრე ჩადის, რაღაცა გარკვეულ უკანონობა იქნება თუ დანაშაულს,
ბუნებრივია ეს მის ინტერესებში არ შედის. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროც კი გახდა იძულებული ხურჩის ტრაგედიასთან დაკავშირებით რომ განცხადება გაერთიანებინა რომ ისინი თურქი არაფერს შეაშერარი. როგორ არ არის რა თქმა უნდა მათ პასუხისგებლობა ვრცელდება მაგრამ ირიბად და არაპირდაპირ რო ყოფილიყო რუსი მესაზღვრე ბუნებრივია. ყოველ შემთხვევაში ეს არის თემა რომელიც მინიმუმის საბჭოს განხილვად ნამდვილად ღირს და თვითონ გადაწყვიტავენ ეს ხელული იქნება, უხელავი იქნება, რა პერიმეტრზე იქნება და როგორ იქნება. ყოველ შემთხვევაში თქვენი ინიციატივა მიმართულია საიმისოთ, რომ ადამიანმა იგრძნოს თავი უსაფრთხოდ, რომ მათ იგრძნო, რომ მათ უკან დგას სახელმწიფო, რომელიც არ დაუშვებს უკანონობას, არ დაუშვებს დანაშაულს და რეალურად სახელმწიფო ამისთვისაც არსებობს. ჩვენი განაცემის მათ თავი ეგიდა, ეს იყო აი აზერბაიჯანის სახელმწიფოს გარკვეული მხარდაჭერა, სპორტული მხარდაჭერა, რითაც მათ დაგუდასტურეს პატივისცემა და სოლიდარობა, ასე ვთქვათ. წარმატება მიდა რუსულ გუნდს ლიახს, რადგან აქ არიან ქართველები და ოსები, ერთად იბრძვიან გამარჯვებისთვის და ჩვენ ალბათ საბოლოო გამარჯვებამდე მივალთ და ეს გამარჯვება არის ერთობა და მათი იდენტობაც ამით გადარჩება. ადამიანები, რომლებიც ჩვენ ბრაუნდელ განაცემას უყურებენ, ბუნებრივია მათ დააინტერესებთ ამ თემის შემდგომ, თუ რა დამოკიდებულება აქვს საქართველოს სპორტის მინისტრს. ამიტომ მე ჩვენს მაყურებლებს თქვენთან ერთად ვთავაზობ მის კომენტარს აი ამ კრივთან დაკავშირებით. თქვენ ძალიან დიდ მადლობას გეტყვით სტუმრობისთვის. ჩვენ ტელემაყურებლებს შევახსენებთ, რომ ჩვენ ვისაუბრეთ სპორტზე, როგორც პოლიტიკაზე. წარმატება მინდა ვუსურო ცხინვალის ლიახს. ჩვენ დღევანდელი განაცემის სტუმრები იყვნენ ნიქოზიდან და ცხინვალიდან ბატონი მჭედლიძე გურამი და ბატონი სოსო ვახტანგაშვილი. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა მოწვევით.